მეტა ამ ახალ მოსულს რატომ უთმობენ ამ ხელა ყურადღებას? რა გინდა თავის საქმეში მაგარია? კარგი რა, ეგრე რამდენი ტექნიკა მოვიდა დიდგულზე და ახლა? ყველაზე და თაროზეა დამტვერილი. ამათ უყურებ, 90-იანებში თავი ძალიან ინოვაციურებად მაგქონდათ და ახლა ერთ ლიმონს ვერ გააწურინე. არის გაუგებარი, ეს არის Mix and Go. ამზადებს milkshake-ს, შეგიძლია დააბლენდერო ყველაფერი. მოამზადო ცივი ყავა და ბავშვის საჭმელიც კი სახლში ამზადებ და მე გაქვს სადაც გინდა. და ვითომ ჩემს ტოსტებს მარტო სახლში მიირთმევენ? დაკეთავ, გააღებ, ფაქტობრივად Toast and Go-ა. ძალიან ერთფეროვანი ხარ. ტოსტის გარდა არაფრის გაკეთება არ იცი. ისე ამბობ ვითომ შენ, ჩაის გარდა კიდე ვისი რამის მომზადება? დილი და საღამომდე მარტო ორ ტყს უშვებ. ბუქაშეშურიანი. ვინ? მე ვარ შურიანი. მე ვარ შურიანი. Mix and Go აბლენდერებს ყველაფერს. მოამზადე სახლში, ჩაიგდე ჩანთაში, გაიყოლე სადაც გსურს. შეიძინეთ თქვენი კომფორტისთვის შექმნილი მცირე საყოფაცხოვრებო ტექნიკა ხოლოდ Vestel-ში.